რაღაცა გაგი. სადა? აი აქ. გვერდზე, აი აქეთ. всё. საღამო მშვიდობის. ჩართე? ხო, როგორ ხართ ჩემო თვილებო და ტკბილებო, როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ ხართ. კარგი და ახალი? ჩვენსკენ როგორ ხართ? ძველებურად ჯერჯერობით. როგორ ხართ ხალხო? მე რა ვიცი, როგორ იქნება, შეგატყობინებთ, თუ თქვენოთ არაფერი არ ხდება. სულზირა, სლოკინია მიტყდა ახლა მე. მზე სულზირა გვაქვს. პატარა ყავის ჭიქა მინდი მომეცი და გაგისჩევ, არ გინდა? ჰა, აუ ეხლა მიტყდება სლოკინი მაინდა-მაინც. დედა რა ამბავია, დედა? რა მალე იწვება რა ამბავია შიშ. ოვია. ხალხო ყინვა არის გარეთ. მაგარი ყინვა არის. ის შეუკითხო თქვენ მე. იქ არ იყავი შეგენთო მე. რა ფეჩი. ფეჩი. რა უნდა შევიდე? რაზე იძახ შევიდე? აი ის. ფანარი შეუნთეო და შენ გენთო იქ არ იყავი. შემენ შუ შეუერთე. უ, შევერთი ამება ენაში. ხან ჩემთებული აქ აღმოჩნდა. და გაგვიყვანს გარეთ, მე მოკლედ ისე უგაგანებს ამ ფეჩს. შუქალო ყინვა. ხავე ექთილება ოთახი. სამი ოთახს აწყობს. ყინვა იყოს მე რა. მეც გავერთო. არა. არა. როგორ შეიძლება? კბილები არა. სერიალი კი დამთავრდა და დამაწყვიტა ნერვები. ვაიმე რა მაგარი დამთავრდა? სერიალი. რა ქნა. დამაგლიჯა ნერვები. აქ არ იყავი. არა, წამოიდ ფეჩი უნთეფა თქო და. არა, იქ იყავი რომ დამთავრდა და იქანა იჯექი. დამთავრდა და მე წამოხვედი ფეჩის შესანთევად. იცოლი დაკმარი არა ლაპარაკობდე. ხო და დამთავრდა. ხო ის კაცი წავიდა და დამთავრდა? გახმოვანებულია. აჰა. ის კაცი წავიდა. ხო. გაცილება უნდა მან. და შორებულია ისე და ცოლ ქმარი აღარ არის. ხო, აღარ არის მაგრამ- იმისი, ხო. ხო. ოჯახში რა ღაზი არის, თუ ქმარი არ არის, რა? ან არ წული ვიცი, რა რა ღაზი ვიცი. არის? შვილები იყავს იქ რა ოჯახი რა შენ ჭიჯერა. საშვილი. მაგაც. რა ვიცი მე და ბებრები არიან და ეხლა მოუნდათ დაშორება. ის ახალგაზრდა მოეწონა გიორგი და წავიდა. დამაგლიჯა ნერვები და სულელეა. ისე რა არის, აი იცი მართლა. აი სერიალი მართლა ცხოვრების იმაზე არის აგებული რა. ცხოვრებაში ხდება ეგეთი რაღაცა, არა ხდება, ხო ხდება. მე რა ვიცი, ახლა ყველა კატეგორიის ადამიანი არსებობს ნუ არა. შენ არ გიკეთი ესეთი. რა? აა. მე ღამეც არ ვიხსენ. მე არ ვიცი ღამე აქვს. მე ასე სამოჯური არ მკეთებია, მიკეთია და თან მიკეთია. რა მაგარია, ფერიც არ გაუვიდა. ხო, არა, აი სულ წყალში მაქვს, მაგრამ ხო. თიმუსგან გამოწერილი მართლა სასარი. ის მქონდა რა ქვია. კაია. აი ესეთი ხო მქონდა. ეკლესიის რომ მქონდა მაშინ. ფერი გაზდიოდა ყოველ დღე. ამწვანებდა ხელს. ხო, და ეს არა. ეს კაია. ეს თან სქელია, ის თხელი იყო. ვერცხლ წყალში ამოვლებული ალბათ. ალბათ რა ვიცი. მაგრამ ვერცხლის ერთად ზოგი მშავდებაო და. რა იგი ორცები კიდია. ბრტყულება რა ყალიბულება. ეს ყრი ტყუილა იყოს რას გიშლის. ვერცხლის წყალში არის ამოვლებულიო და მართლა კარგი, კაი ხარისხისაა. რა გავჩუნდით რა ამბავი? რა გუშინ. ისე ლაპარაკობდი შხაპასხუპი. დღეს რა მოგივიდა. თემა აღარ არის, რა ვიცი, მე რაღაცა ვილაპარაკო, აღარ ვიცი. მოკლედ ერთი სერიალი დილით 10 საათზე გადის, რა ქვია? კარგი არის, მომეწონა. მემკვიდრეობა, თუ მე რა ქვია? მგონი ახლა ისევე აირევა იგი. აირევა ეგეც. რა ქვია? გიო და მავიწყდა. ერთხელ კაბადოკიაში. ვინმე მართლა კაი კინოა. მომეწონა მე. ამ შერბეთმა ამიშალა ნერვები. შევარდი იმაში როლში და შერბეთი მიყო. ახლა რო გადიოდა. შერბეთი ქვია მაგას. ეგეც ცუდი კინო კი არა. აბა. კარგი კინოა უნდა არა თქვა. ღალატითაა სავსე. არ ვიცი დამახლა. კინო აბა ისი კინოა თუ რა გაინტერესეს. აბა სულ ერთი ღალატს ვერ ვიტან ყველაზე მეტად. აბა სულ ერთი და იგივე რო იყოს რა. ცხოვრებაში არ არის ღალატი. იგივე არის ეგ. რაღაცა უნდა ინტრიგა ხო უნდა ჩამოაგდო. ვინ როგორ რას გააკეთებს, როგორ იქნება. სიტუაცია კი დაიძაბა და. ზოგი აივნიდან გადმოცვინდა და ზოგს ბოთლი ის ესროლეს და ეს მაინტერესებს. ლარნაკი. მეთქი მომკლაცო. იბოშუნას ის რო აიღო ახლა უნდა ესროლო ისა. აი იმაზე რო გადის. 7 საათზე რო იწყია. ხო. ეხლა რო შემოვიდი მაშინ აიღო. ხო, არა, ხო, მაშინ აიღო, მაგრამ მე ის არის. ჩარტყმა უნდა. ხო, დამთავრდა. ჩარტყმა უნდა ხო და. ჩაარტყავს. ესე აიღო და ჩაარტყავს. ოიმე. ხრიშავს. ხო, ისე გამოიტყუა იმან სახლიდან და იმიტომ. მაგას უყვარს ის გურჯეს ქმარი, რა ქვია იბიჩ. რა ქვია სახელი? არ ვიცი. ისა. გურჯეს ქმარს, კაცო. იქ გოგონას ქმარს რა ქვია და მავიწყდა. არ ვიცი მე სახელი. სახელები რა ვჭიქი, მე რა სახელები. რაიმე, რა ქვია? რა საქვია ბიბურა? შენი. შერბეთი? თუ ისა გურჯე. ისე რა გურჯე? ალიო თუ რაღაცა ქვია. ალი მეორეა. ის ჰალილია. ის ჰალილია, ხო, ალი კი არა. ალი რომელში გამოდიოდა? ალი ხო გამოდიოდა ერთ კინოში და მაგ კინოში ხო გამოვიდა ალი. ერთ კინოში ალი იყო ის ბიჭი და. მათ ჰასანი თუ რაღაცა ერქვა. ხო, რა ვიცი რაღაცა ერქვა. რა ვიცი ომერი რო არ გამოდის ეგ მიკვირს. ვინა ომერი? ყველა სერიალში ადრე თავიდან რო დაიწყო ომერი ერქვათ და. ყველას ომერს ეძახოდნენ მე. მართასა. ომერი და ელიფი. ხო. ბარან, ომერიც რა მაგარი კინო იყო. ეგ რაღაცა. ჰა? ის რა ქვია? ისა ზეჰრა, ომერ რო დაიწყებდე ლაპარაკს. აი ისა რა ქვია? აი მე რა ქვია? ტყუილიო თუ რაღაცა რო იყო. რავი, რაღაცა კინო ხო იყო. ყველაზე კაი კინო იყო ის რო გადიოდა რა ქვია? ბარანი. რა ქვია იმას? რაღაცა იყო. სქუსიშვილი. სქუსიშვილში. სქუსიშვილი ახლა ხო გადის? ახლა გადის, ეგ ხო არ გამომდივარ, ახლა გავგე, რა ერქვა იმ კაცს? ქვია. მე რა ერქვა რა? იამანი. ხო. ბიჭიც კარგია და სერიალიც კარგია. აი ახლა კი არ გადის. სერიალი ვერაფერი. მაგრამ იმას ხონე ხდებოდა სპილენგი. გაგრძელდა უშნოდ. იცი რა უნდა გითხრა? რომ დააწყებიებენ სერიალს, აი მსახიობს არ უნდა ცვლიდნენ. ბოლომდე უნდა მიდიოდეს ის მსახიობი რა. კაც უნდა კლავდეთ. პროექტიდან წავიდა. კაც უნდა იჭრებოდეს. ეგრე სად არის? ეხლა ეგრე სად არის? აბა დაიჭრები და ეგ არის ცხოვრებაზე აგებული და კაცო წყნარად ლაპარაკი არ შეიძლება. ეგრეც სად არის? არ არის ეგრე და. აბა თუ არ დაგძაბეს რა იტყვა. მას უნდა უყურო კომედიას და რომ არ იმას აქნა რა ქვია. არც დაჭრა იყოს და არც მიჭრა. კომედია ყველაზე ნაღმია. ეგ ყველაზე ნაღმია. კარგი არ უნდა იჭრებოდეს. ხანდახან იმასაც უნდა სიფათში. 3 მარტიდან იწყება მაგარი კინო. 3 მარტი? ეგ ახალი კინო რამეა. 3 მარტიდან იწყება კინო. აა, საის. დამალული სიმართლე. ოი მაგარია. თურქულია. ხო. კრიმინალური სერიალი. მაგრამ მე სხვა თურქულ კრიმინალურ სერიალებს ვერ ვუდებ გულს იმის გარდა რა ქვია. ჩუქურს უყურე ბოლომდე. ჩუქური კაი იყო. მაგას უყურე ბოლომდე. მაგის გარდა ვერც ერთ ვერ ვუდებ. ეგ მართლა კაი იყო გიორგი. მაგ ვიც მამა მოუგდა. ეხლა? ხო. კაი მსახიობი. მაგარი მსახიობია. ნეტა სადმე არის კიდე ისა. გამოდის ნეტა რომელიმე კინოში? სხვათა შორის იამასაც აი პირველი როლი იყო, მაგრამ მართლა კარგად შედიოდა როლში. აი კარგად ასრულებდა რა. ეს მეორე სერიალია სისულელე. მაგისი ხო? ხო. ის იამანის. აი ბავშვთან ერთად რო აქვს ხოლმე სურათები რო დევს ხოლმე, ხო იცი? ეგ არის მაგ კინოში გამოდის. ახლა? გამოდის, მაგრამ ტელევიზიაში აქ არ არის და თურქეთში გადის. ალბათ. ჯერ არა ვარ თურქეთში გასული. მე ჩავქვი იქ. გიჭმიკინებს? სულთან ათეს და იმიტომ. ჯერ თურქეთში არ გავსულა. ჰაილაითერი ვითამაქ ხოლმე მე აქ. გეგონება ლოყა ჩავყავი. იმას ეძახის ჰაილაითს, იმის ქონიო რა ქვია. ეს ძახი ქონს. ჰაილაითს. ხო. გორის ქონი. არის და. წასმას გააჩნია როგორ დაისმე. გაჩედი რა ვერტყოდი. ჩემოგზავნილს. წასმას გააჩნია. რა შოშე ის. ცხვირპირი გერმი ჩაყოში სადამ აღვე. ჰაილაითერი არ მაქვს ნელი. არა ვჭვინავ. წასმას გააჩნია როგორ წაისე. არა ზოგი მაგრამ შიგნით ცხვირპირი კი არ უნდა ჩაყო მთლიანად. ჩაუყობს ფუნჯს და მთლიანად გადაისვა მთელ სახეს ზოგი. მაგრამ სიზავს აბა. აბა შენ შეგეკითხო ნახე როგორ წაისვა მე. მე უნდა მკითხო. შენ რა მინისტრი ხარ? და წითელი პომადა არ უნდა ისვას არავის. აი მე როგორ არ უყვა? ვერ ვიტან. ვარდისფერს კიდე ავიტან რაღაცნაირად, მაგრამ წითელს ვერ ვიტან. შენ სიყვარულზე არის ხალხი, გიორგი. ის რა უნდა იმას გააკეთებ, შენ გააკეთებიებ შენ ცოლს. მაინც და მაინც მან რატომ იკხავს საქმე? რაზე პიპო? ცოლი არ გინდა? მად ნუ მიკხავს მაინც და მაინც საქმე ყოველ წუთას. რაღაცა კი რამე ვთქვი, ახლა შეუმაჩერდია მე. აჰა ბიჭო, გაიტანეს აჰა. აი აა გააცურე. ჩოყარე იმაში. აჰა გააცურეს, გამოვაცურეს სახში. რანი? აი მე რა უცბად დამაცემინა. მადლობთ. უცბად არ მინდოდა და წამში დამაცემინა. ე არ გინდოდა დაგაცემინა, ერანაირი. არა, იცის ეგ. უცაბედად იცის და წამში იმას ქნის მოგივე და ცემინი. გეფიცები ჩუქური კიდე თავიდან რო დაიწყეს, თავიდან ბოლომდე უყურებ კიდე უკანა და. ნუ დაც უყურებდა მაგას, ხო? ხო. ხო, არ ვიცი. ნუ დაც უყურებ. მარტო მაგას კი არა, ლუდა სხვა რაღაცასაც უყურებდა. ოთხი სეზონი აქვს ჩუქურს, მაგრამ მაინც უყურებ. მეც თავიდან ბოლომდე სულ უყურებდი. ზოგადად 4 და 5 სეზონი რო აქვს სერიალს. პირველი სეზონი უკეთესია დანარჩენებზე, მაგრამ ექვსი ყველაზე უკეთესია. ყველა კაი იყო. ყველა კაი იყო. კი. მართალი ხარ. და არაფრით ჩაუვარდეოდა ძმა. ძმაც კაი იყო. ხო? ეგ ორი სერიალი აქვს ნორმალური. რასაც გული დავუდე მე. დანარჩენებს? ძმა. არა. ეგ და იმაზე რო გადიოდა კიდე რა ქვია, რუსთავის ინდური სერიალი გადიოდა ამ ბოლოს. რითი მაქვს თუ რაღაცა რო იყო. მოკვდები შენთვისო თუ რაღაცა. აი მაგას ვერაფერი ვერ გაუგე. აი მან კიდე მარაონ კიდე 900 ჯერ გაუშვა. იჩა რო იყო კი. ეგ კაი იყო მე რა გინდა. და ისა ორი ბედი რო გადიოდა ინდური სერიალი იმედზე. მე კაი იყო. მაგრამ ბოლოს დამთავრდა უშნოდ. უაზროდ რაღაცნაირად. იჩა კაი იყო მართლა. იჩა შენ იყოს დამწყნეული რო ყავდა დედას შვილი. არა კაცო. ეგ ის არის რა ქვია, ინდოეთის სურნელია ეგ. ხო. ნუ ის იყო რა ქვია, გარბოდა სახლიდან და. ხან სახურავზე ავიდა და აბა რას იზარდა. იმიტომ რომ გავლენიანი ქალი იყო და ემაზე რო უკრავდა? არ უნდოდა იქ გამორჩენა. გამორჩენა არ უნდოდა, ხო? რა რქვა იქ არის? ვასუნდა არა. რა მაგარი ქალი იყო ისე. მაგარი ქალი იყო, ხო? ის მართლა კინო იყო. სახეზე გარეგნულად დიდი ვერაფერი. იმიტომ ყავდა რომ ის არის რა ქვია. გამოჩენა არ უნდოდა ხალხში. მერე ხო გამოიყვანა. მე გამოიყვანა. გამოიყვანა რა, იმ გოგომ გამოუშვა. რა რქვა იმ გოგოს? საძნა. აუ ბოლოს რომ მოკვდა. ხო, ვაიმე რამდენი ვიტირე დედა. ყველა მაგ უბედურ გოგოს აბრალი და ყველაფერს. ერთი ის კაცი არ აბრალი და მამა. მამა თუ ბიძა იყო. ბიძა იყო მე მგონია. ვინა? ხო, ის თანაც გაიზარდა ვიზა. ხო. რა რქვა? რას? მაგ გოგოს? სადნა? ხო. ხალხო იმდენი ვიტირე რომ კი რა მოგტიტირინთ. სერიალში უკეთესი იყო სხვათა შორის. ისე არა? შეიცვალა. შეცვლილია, ეხლა გაიკეთა ბევრი რამე. არ ვიცი, მე არ მინახი ახალ სერიალის გარდა და. ბოლოს კი აფეთქდა და. იმას არ აყოლებდნენ იჩას, იმას. იმაგას არ გაყვა? მაგ იმას. ო გაყვა მერე. მე კი გამოსწორდა და. მე კაი ბიჭი იყო. ერთ სერიალში გამოდის ეგ და ცუდ როლში. ინა. ეგ ბიჭი. რაში, კოოპერატიაში. ნუ ქარი გასუქებულა არის წელად ყავს. მე რა ვიცი. მე რა ვიცი, მე რომ მეკითხები. ან რა არის საერთოდ ეგ? რაში, კოოპერატიაში, ნუ ქარი გასუქებულა არის წელად ყავს. მისი ქალი მათ როგორ გაჩუნდი არაფერი თქვა. არ შეიძლება არაფერი თქვა დაბლოკავს ვიდეოს, ხმას გაუთიშავს ან რაღაცას იზავს. აი რა ბებო, არა, ახლა არაფერი არ არის. და მე გახმოვანება მოიწევს ვიდეოსი და. მე ყველაზე მეტად მეზარება. მთელი დღე უნდა დავждდე და ვიდეოზე ველაპარაკო. როგორ უნდა გაახმოვანო ახლა ის ვიდეო? ჩვეულებრივია. თან ვოისს უყურებ, თან გაახმოვანებ. სერიალს როგორ ახმოვანებენ ხოლმე? მგონი მაგას მიკროფონი უნდა რომ ხმა ისვოდეს. მიკროფონ. ესეთი მაგარი სიცივეა გარეთ, რომ მეტი რომ არ შეიძლება. რა წაიღო მანქანა რაღაც. მანქანა კი არა. ბღუის რაღაცა. მანქანა ასიანი სხვა არის. ხანდახან რო დამიწყებს ხველებას ხარ. სივიჭკას როჭა. აი, ეგ მინდოდა თქმა და. ხო, მაგრამ რა ვქნა ახლა მინდა და. ისედაც მახველებ და ასედაც არ ამშველო, გუშინ სემჭკა კი არ მქონია, მაგრამ მთელი ღამე მახველებდა. გამომეღვიძება დამაწყებიებს ხველებას, მერე ჩამეძინება. იქ არის მერე ცუდი. დაიტოვა ხველება. მოდის გამივლის რა ვიცი. სიცხე აღარ მქონია დღეს. მაგრამ შემცირდა ეტყობა. იმიტომ მიტანა სიცივე. იქ ციხში ხო? მე თავისებურად ხო არის. ცარიელა რო არ ციხი მაინც გინდა რაც გინდა იყოს ფეჩი ენთოს მაინც ის არის რა ქვია სიცივე. მართლა. ძალიან არ ენთო ოდნავ იყო შებჟუტუნებული. გეჭექურებოდა მანამდე სანამ მიავედი. ენთებოდა მაგრამ სანამ აქედან მაგრამ ღია მქონდა კარები და ტვერი იყო და ღია დავტოვე კარები და. აუ. კიდევ კარგი არ წამოვედი, თორე მოვკვდებოდი მე იქ. რაზე? ტვერში. დამეწლებოდა ისა რა ქვია. ალერგია. ჰაერის უკმარისობა. ვოწყაპუნებთ. არ ქონდა ამას შეგინდი. რა? ეც. თოლები გამიშლე და. შნასლიკინებ, მოსლიკინებ შენ. ნუ მოსლიკინებ მე არაფერს, კაცო. არა მე. გარეთ არის რაღაც ის ხმა. ირგვლივ ხალხო თოვლი არის მთელ საქართველოში. რა ამბავი თოვლება არის რა ვიცი. თბილისი და გამარჯვება დააგო იმას ზამთარმა. ეს ყოლის როგორ უნდა დაასაფლავო მიმხენა თოვლში? დასაფლავება როგორ უნდა? მაღლა. ა. დასაფლავება როგორ უნდა? მარხილით წაიყვანა. რანაირად? მარხილით. მარხილით რანაირად? კი, კაცო. დასწავლა ასე რომ მოკვდა. მე რა საშინელება რა. ხელა თოვლი ჯერ. თუმცა მართლა ეგეთი თოვლი, ეგ მაგხელა თოვლია რომ ვერ წაიყვანო კაცო. ეს რა ხელა? სად უნდა გადაიყვანოს ჩვენს რა იქანა კი არა სად უნდა წახვიდე იქ. უნდა გადაიყვანო იმ ხელა გზაზე. თან მანქანები მიყავდათ და ახლა რანაირ მანქანა თუ არ წავიდა რა პარს გადაიყვანე. დიდი თოვლია. ვერ უყურებ ხელა თოვლია რო. ჯერ ხომ აყურებ გზებში რა ამბავია. უღელტეხილებზე რა ამბავია. აბა. მესაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი მანქანები ვერ დადიან. ი ნახევრად მისაბმელიანი მანქანა არ არის. ნახევრად რო იყო. ნახევრად რო მიაბა ალბათ. ტრაილერს ხო ებმება კიდე რაღაცეები. მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანიო და მისაბმელიანი კი ბატონო უკან კიდე ებმება ხოლმე ის ტრაილერს, მაგრამ ტრაილერი კიდე უკან რა ებმება. გლახათა გაქეწერი აქანა შენა. ეს? ხო. ეს ერჩება მე რა ვიცი. ისა გაქვს რა ქვია გასაპარსი. რო არ ამოდიოდეს უკეთესი იქნებოდა. რა ქუსა გინდა რო იყო. კი. ის ხო არის რა ქვია. მაზი რაღაცა იმის მოსაშოვებელი. ბეწვის. ეპილაციის გარეშე რომ მოიშვა. წაისმევ და მოგშორდება. ჩამოიბან. ხო, თიმუზი არის. მე ხო. სახეს გაგიხუტე. არა, სახის არ არის. სახის არ არის. ბეწვის მოსაშორებელი. მე გინდა სახეს რა გაქვს იქ მარა გაქვს. ეს წვერია, ბეწვი არ არის. შეძმა გაგიხუტე. თმა, რედა რა არის. ნიმა, რა შვრები გიორგი, ყარ გაუსწრინე. ბეწვი არის ეს. აუ. რა წარე იყო. გუში რადიო მქონდა გადაყლაპული გონი მე. მე არ ვიცი გუშინ ისაო რა ქვია, ხელა ხმაზე ლაპარაკობდი რომ რა გინდა მე რა მე გიშლდი. ჯერ უნდა ილაპარაკო, აბა რა უნდა ქნა. მე რა ვიცი. რადიოს გადაყლაპა იყო გუშინ. მიკროფონიც არ ამჭირდებოდა, ისე ვლაპარაკობდი. ესე მიკროფონში უფრო მაღალი ხმა იქნება, არა? რა თქმა უნდა. ხო? უკეთესი. სხვა წმინდა ხმა და სუფთა. სხვა რაღაცეებს არა აქვს ისა რა ქვია. სხვასგან ვერ გაიგებ ვერაფერს. რას? აი აქ რო იკეთებ. გარედან აღარ შემოვა ხმები. მარტო შენი საუბარი გაისმება იქ. როგორ არ იქნება? თუ რამე გაშრიალდა როგორ არა. ეგ იცი რისთვის იქნ არის კარგი. მუკბანგებისთვისაა კარგი. უბრალოდ. ხმარო გასცე ის? ხმარო იყოს კარგი. თქლაფად ქუპის. ხო? არა თუ რა იქლა. აუ როგორ მიყვარს მაგების ყურება? ხან ხო ვის გიყვარს თუ მუკბანგების ყურება? მე. ეხლა რო TikTok-ში იმას აქნა რა ქვია? მიდი რა წყალი და. შემოვიდა მოდაში. და ASMR რაღაცეები. და შემოვიდა? ASMR. ეგ რა. როგორ აგიხსნა ბებო? გიორგი, მატანა წყალი აღარ არის. ბოთლებით. ნო. არა, მე შემოვიტანთ რამბას. გაყინავს. არ გაყინავს, ხო, გუშინაც იყო ყინო, მაგრამ გაყინა. გუშინ ამ დროს არის გაყინული იყო უფრო. უფრო გაყინული იყო. დღეს იმდენად არ არის. დღეს ლორკას დაუცხელე წყალი და ისე ჩაუსვე. კვაბით გავაცხელე. წყლის ძალა მოგცეს ღმერთმა. გიუ. შემდეგ. რა შვებ გიო, ხელი არ ამკრათ, ორ ჩამამტრივიებ რაც აღო ორი კბილი მაქვს. ეხლა შენ ვერ ასვავდი წყალს მე დამაბრალე. არა, უცბად რაღაცა ერთ მომატყი ხელი და ეგრევ გადმომევლებოდა წყალი. ცხელაო იძახი და გაგრილდები. ჰა? იძახი მცხელაო და გაგრილდები. აქეთაც ხელა ის შენთებული რო ახლოს არის პეჩი და იმით. აღარ არის რა შეუძვისა. აღარ არის ცხელა, არ ცხელაო და აღარ არისო და დამკლაული ზის და რაღაცნაირად იქნება რომ ო, მექვეყანა. აღარ არის შენთებული თქვა. ხო, ვიცი რომ აღარ არის ახლა მაგრამ. და ცხათი ზონაც გაიხადა. მე კიდევ ქვეყანა მაცვია. არ მაცვია ბევრი, უფრო სწორად ერთი ბრეტელებიანი მაიკა მაცვია და მეორე ეს. და შემოსაცმელი ბეჭებს. საღანს ქათმებთან კი ვერ წავედი ჩემი შიდა. რისი კი მაგრამ. ბნელა არის კაცო და. რა ვიცი მე. მე ფანარისთვის არსებობს. ეს ფანარი წაიდო. წაუმეთქი წაყვე და არა გიორგი წამყვება. რა მოჩვენება არის დაბმული ის რა ქვია ვეფხვი დათვი თუ მგელი. კი ნახავ ჩვენ ჩუჩავაგდე გიორგი ახლა აკა. მე ადრე რო ის იყიდებოდა ის რო მოდიოდა თხილები რა კარგი იყო. აბა რა კარგი იყო. აბა რა კარგი იყო. ხო და აი გუშინდელ სასმელზე რო ვლაპარაკობდი. რძე და რითი გალიას რქმებია. რძეთ და მაწონით იმით მაწონით თქვა ნაყინით ყოფილა ნაყინით გაკეთებული ყოფილა. და რატო არ იქნებოდა კარგი? ეგა? ნაყინით და რძით. და რატო არ იქნებოდა კარგი აბა? იმიტომ იყო ეგეც კარგი. ისე ვერ გააკეთებ რო იწვალო? არა, ისეც ვერ გააკეთებ რაც კი იყოს. ახლა სულ რო იწვალო გიორგი ჩიფსაც ვერ გააკეთებ ეგრე როგორც მაგ. ორი ნაყინი რძეში და დალიე. უნდა შევჭამდი ნაყინს. შემოვიდა უკვე იმაში კარგ. ლიბრეში არის. ხო, ლიბრეში. იმედია ძველი არ არის ახალია შემოტანილი. ფაღარათი არ აუ მოჩიმი და ვიყიდო და გავსინჯო ხალხო. ეგ როგორ? და ფასს რო ხედავ ნერვი მეშლება. მოჩი. მოჩი, მოჩი. თავიდან მეშლებოდა და სხვას ვეძახოდი. სხვანაირად ვიძახოდი ხოლმე. ეხლა არ ვიტყვი რასაც ვიძახოდი. ნამდვილად. ხარ ხო გაიცინებთ ახლა რო ვთქვი. ჰა? მოჩვია თუ მოჩვია იცი. ძალიან გაიყვენი ახლა შენ. შენაც გვინდა, შენ გონი არ გაიგონებენ? მე არა მეწყნა რატომ? წყნარად კი. გაიგონებენ მაინც რა აზრია. ვერ გაიგონებ. ვარიანტი ჭკა. ხალხო რა ჩვევა მაქვს ამ ბოლო დროს? წყალს ხო გავავსებ ბოლომდე. ბოლომდე გავავსებ წყალს. თალე ორ ლუკმას და დავდგა ისე. ორ ლუკმას თუ ორ იმას? რაც არის წვეთია თუ რაც არის, რა ვიცი. 2 გრამი. რაღაც ხო არის. ორ ყლუმს. ამაგია გრამი. ახლა გრამზე წავედი მე. რაღაც ხო არის და. გრამი, ცენტი და რა ვიცი მე ყველაფერზე წავედი იქით. დღეს ხვალ მიცვალებულების დღეა. დღეს არის ხალხო დედაენის საერთაშორისო დღე. ასე რომ გილოცავთ. გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ. სიმართლე რო გითხრა არ ვიცოდი. მეგობარმა გამახსენა. მომწერა გილოცავო და გამახსენა. აუ. აი და არის საქმე. მე დაიხრჩო. რა ვიცი მე? დაიხჩე კი არა. გადავყავ ესენი წყალი ისე უკან წამოვიდა. და გაეთ მაგითო გავედი. ერთხელ ის დავლიე რო. ის რო დავლიე რაღაცა რო იდო აქ და ლიმონის წვენი თუ რაღაცა იყო და ახალ მოწმენილია ტაქსე. გავეცა. ახალ მოწმენილია ტაქსე ვიდავი. მე რა ვიცი ლიმონს რო ვჭამ ისე არა მაქვს რეაქცია და ის რასე იყო რა ვიცი. ერთხელ ხალხო იმასაც ჩასუნა რა ქვია ამან. ეს ჩასუნე იყო. იმას რა ქვია? ქლორს თუ რაღაცას. ხო, კიდევ გაიგუდა. ქლორს კი არა, ქლორს არა. იატაკებს საწმენს. ხო, რაღაცა იყო, ქლორივით იყო რა. ხო, რაღაცა იყო და კინაღამ გავიგუდე. რა უნდოდა იმასთან ვერ გავიგე. მთელი და ის დამეკეტა რა ქვია. სასუნთქი გზები. სუნთქვის საშუალება აღარ იყო. ეს რა ძნელია რაღაცა იმას ქმნის და რა ქვია. ვეღარ ავთქვი. ჩაგეკეტება უშვა სუნთქვა. აი მე რა საშინელი შეგრძნება იქნება. აი ხანდახან ერწყვი გადამიცდება ხოლმე შენ ჭიმყეში და ძლივს ამოვისუნთქა. ეს ადამიანი ერთი ბეწვით არის რა. ადამიანი კი არა დედა, ადამიანი კი არა. უნდა იცოდეს ადამიანმა რომ იმას არ უნდა ჩასულოს. მაგრამ მე ხო იცი ყველაფერი უნდა გავსინჯო. ვიგებო ყველაფერი, ხო იცი? ნერწყვი გრახა არ, ნერწყვი რო გადაგიცდება. სასულეში. Oh my god. მაგარი სიცივეა. ხალხო მაგარი სიცივეა გარეთ. გარეთ არ გახვიდეთ არავინ. შეუნთე. შეუნთე. მაგარი სიცივეა. შეუნთე გიო. სიცივე არის, მაგრამ თოვლი რო იყოს, სიამოვნებით გავიდოდი გარეთ. თუ შესეთ სიცივე არ იქნებოდა. მე თოვლის ადამიანი ვარ. ანტარქტიდაზე მინდა. ან პოლუსზე სადღაც, ვიცი. იქნება ეს ვირუსები მოსპოს რა. აღარ მოვიდნენ. სად არის აბა? მე ყოველ დღე რაღაცას ვიტოვებს ეს ვირუსი. რო დაგემართება ხო ვირუსი შეხვდება. ყოველ დღე სხვადასხვა ისა გაქვს სიმპტომი ადამიანს. მე სხვა რაღაცას კორონა მქონდა ფეხების ტკივილი დამიტოვა. ხო. ისა ომიკრონი მქონდა ცხვირის გაჭედვა დამიტოვა. ახლა ხველები დამიტოვა კიდე. ბოლოს ალბათ კიდე შემხვდება და სუნთრად გამაკრობს ალბათ. აღარ უნდა შეხვდეს მერე, უნდა გაიგეთო პირბადეულ, მაგრამ პირბადეში უფრო უარესად ხვდება. რაღაცა არის გარეული გონი იმ პირბადეზე. პირბადეს ასხია რაღაც. თან ნაკრძალულია პირბადე. რა პუნქტში ვერ გავიგე? ვინ ეთქვა? ტაქსის მძღოლი ამბობდა მაშინ. აა. ხო, თუმცა ხო ამბობდა. მოკლედ ისე ჩავედით რუსთავში იმ დღეს და მოვედით, არაფერი გამიგინა. ლაპარაკით. ვერც გავიგე როგორ ჩავედი. ძალიან კაი მძღოლი არის. სხვათა შორის ძალიან კაი. დაინახე დედა რა ამბავი ის არის. იმას ყანა მე მინდა. ბებო, გამოჩდები აქ. გავოიარო მაგითი. მაგ რაღაც უცნაური შარვლით. უცნაური შარვალი გაცვია რაღაცა, რა ვიცი. მე უცნაური. აბა რა არის? უცნაური მე არაფერს. გაწვრილებულა მაკარონებით. სპაგეტი. სიამოვნებით შევჭამდი ბოლონეზეს. რასა? ბოლონეზეს. ეგ არის რაც არის. ან მაკარონს ლობიოთი. ლობიოთი არა არა. როგორ იგემო აქ მაკარონს ლობიოთი? კი წყალდაბლავია. მე არ ვშობი დედა გადამაყლაბენ ზემის ჭკამ თალიანად. შოში ვარ კაცო, შენ ვერ აყალაპავდე ახლა ჩემი ბრალია. ჩემი სიტყვა რატო მოიპარე? უყურე ერთი. ეს მოიპარე მე შენ სიტყვა. მე გითხარი ეგ წევან. ესე უნდა გამექნია და გადავარდებოდა კიდეც. ბოთლი უნდა გამესრიალებინა, მე მეგონა დედა, ჩემ რო ჩაიდებს ასე ან თხის და ასე გონია მთელი 3 წელი უდეს პირში. ვერ ღეჭავს, ხო. კბილი რო არა აქ ვეღარ ღეჭავს. ესე გაკეთება უნდა კბილების. თიმუდან უნდა გამოიწერო ეს კბილები და ჩაისვას ხოლმე რო შეჭავს. ის შენ ჩაისვა. თემურადად. ისე სასიამოვნო იქნება. ისე მაგარი კბილებია, თან თეთრია ჩაწიკწიკეული. უნდა გამოიწერო, რომ სადმე წახვალ გაიგეთო. ხო. გასახსენებელი. კბილები. გაწვიდა. მე ჩემზე ვიდა. და გამოვიწერო ისე ვიდეოში რომ მოვეყონე იასი და. უნდა იარო რა ქვია? და ის საქმის დედა ცოტა თუ რა თქვი გლახად არ გაყვეს საქმე. მე მჭირდება კბილები. კბილისთან რა არის დედა? ეს ორი კვილი აღმოსაშენებელია, აღმოსაღებია და აღმოსაშენებელია. ბარემ იმას ჩაიშენებ. ამოღება ფულის გადახდის გარეშე. ჩაიშენე, ჩაიდგი, როცა გინდა მოიძრო. ის კბილები არ უნდა გადამეგდო ადრე რო მქონდა, იმის რა ქვია, ვამპირის კბილები. დაკეჭადო კბილები. შეუთეთ პეჩს. მშვენიერი კბილები შეუთე, ხო. მქონდა, ხო. ვაიმე დედა რა სალიტოსება. მშვენიერი ის იყო რა ქვია, თეთრი კბილები. ოღონდ ეშვები იყო, მაგრამ დიდი ამბავი. დრაკულას ხო გიყურებიათ? მეორე გიორგი დრაკულა მოვიდოდა. თან კეჩუპს თუ დაისხავდი კბილებზე უკეთესი იქნებოდა. ზუსტად ერთი მანქანა მინდა მე რომ გავიხდი დასა. სად ღამე ხო? ეხლა ჩაგაზახდები. გიორ წავიდე დიდზე. რომელზე ვართ? 46-ზე. ისე მეუბნება რომ ხანდახან ვერ აი ახლა ვერ ავხედა 46-ია. ხანდახან გამეხსნება თვალისისა დანახვისისა და ხანდახან დამეკეტება. ეგრეა, რაც გინდა კარგად ხედავ ადამიანი და რაც არ გინდა არ ხედავ. მოსმენაზეც ეგრეა, რაც გინდა საშენოს კარგად ხედავ ხედვა. და რაც არ გინდა კარგად არ გესმის. არა, 47-ია ახლა, ხო? და 10 წუთი. 11, 12, 13, 14, 15, 16, შორიდან უფრო ვხედავ, მე ვიდრე ახლოდან. 17, 18, 19, 20. ბებო, რა შვები? აი მას შემდეგ გაკუჭდება. ოცი. უფს. აი დღეს საგრძნობად. ჰა? აი ბიჭიც ამტკიო და ეს ადგილიც ამტკიო რომ დავიღალე ეტყობა. ფული ჩაიღე? ო, რა წაიღო? ფული აიღეო. აბა რომ მოგეცი პაპა პაპიდან კი არა მოვიღე საიდან მე. პაპიდან რა თქვა იმიდან რა ქვია მუთაკიდან. პაპაში ფულები. აბა არის ახლა. აი იგი რამდენი დაგიგროვე. ვა. და იცი კიდე გაგირჩა. არ დავიმშვიდობოთ? ხო 48-ზე წავედით. დიდზე წავალთ და. 48. აი მაგას არ ვაქცევ ხოლმე ყურადღება. ყურადღებას და იმაზე გადის ხოლმე ერთზე. ერთზე კი არა, ერთ წუთიანზე, ერთ საათიანზე. ერთ წუთიანი რო იყოს კიდე აღარ უშავს. უცბად აიტვირთე. ერთ საათიან ვიდეოს დაჭრა მიწევს ხუთად მერე. გიმატყერეს ცოტას მოსა. ხო ჩემ. დაგემშვიდობებით ეხლა მომავალ ვიდეომდე. აბა ჰედა აბა აბა ჰედა აბა ჰო. კარგად იყავით. კარგად, მაგრად. ჯიგრად, რა ვიცი. კარგი ღამე. ბაი ბაი. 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 გიორგი, რამდენი წელი არის უკვე და ლაივი არ ჩაგვირთია. 2 წელი ლაივი არ ჩაგვირთია. 2 წელი ლაივი არ ყოფილა. ათი შებებო. ბაი.